Redison Blue Iberia ქართულ ბაზარზე ოპერირებას COVID-19 პანდემიის ფარგლებში დაწესებული შეზღუდვების გათვალისწინებით აგრძელებს. სტუმრები პროტოკოლის დაცვით ჯერ თერმოსკრინინგს იტარებენ და საკუთარ მონაცემებს უთითებენ. Შემდეგ ხელებს სპეციალური სადეზინფექციო საშუალებებით იმუშავებენ და დეზობარიერების გამოყენებით სასტუმროს მიმღებისკენ მიდიან. აქ კი ბარიერი მომხმარებელსა და Redisonის თანამშრომლებს შორის სრულად დაცულია. Socialuri distancia datsulia sakonferentsio darbasa da shekhvedrebis otakhshits pandemiis miukhedavat septembershi shekhvedrebi qovaldgheurad imarteba tumtsa ghoniziebebis masshtabebi shemtsirebulia da covid-19-is gamoarsebul shezghudvebs sastumro amkhrivat srulad utsqobs pekhs rats ekheba vizitorebs bolodros redisons ziritadat kartvelebis stumroben tumtsa svadasva ghoniziebis farglebshi sastumros saertashoriso vizitorebits stumroben kveqanashi arsebuli aviareisebit germaniidan da saprangetidan. We have implemented a new safety protocol. ჩვენთვის უმთავრესი პრიორიტეტი ჩვენი სტუმრების და თანამშრომლების უსაფრთხოება. შესაბამისად, საქართველოს მთავრობის და საერთაშორისო მოთხოვნების პროტოკოლით გათვალისწინებულ ყველა პროცესს ზედმიწევნით ზუსტად ვასრულებთ. სასტუმროს ყველა შესასვლელთან მოწყობილი გვაქვს სანიტარიზაციის კუთხეები. თანამშრომლებისათვის ვიყენებთ სპეციალურ დამცავ აღჭურვილობას. მუდმივად ვზრუნავთ სისუფთავეზე და სადეზინფექციო სამუშაოებსაც ხშირად ვატარებთ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სასტუმროს მთელ ტერიტორიაზე ვინარჩუნებთ სოციალურ დისტანციას. ახლა ძირითადად ადგილობრივი სტუმრები გვყავს, თუმცა გერმანელებს და ფრანგებსაც ხშირად მასპინძლობთ. ასევე ვუმასპინძლეთ რამდენიმე სპორტულ გუნდს. დღეს როგორც არასდროს უსაფრთხოება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია, რომელსაც მომხმარებელი პირველ რიგში კითხულობს, როცა ეს დასვენებას თუ სამუშაო ვიზიტით სტუმრობას ეხება. მიმდინარე პერიოდში აღსანიშნავია რედისონის ჯგუფის სასტუმროების 20 ეტაპიანი უსაფრთხოების სახელმძღვანელო, რომელიც წარმოადგენს იმ საოპერაციო ნაბიჯების პროტოკოლების ჩამონათვალს, რომელიც სიღრმისეულად ეხება უსაფრთხოების დასუფთავებისა და დეზინფექციის მიმართულებას. სახელმძღვანელო მარტივად ადაპტირდება ადგილობრივი მოთხოვნებისა და რეგულაციების საფუძველზე. ანალოგიური უსაფრთხოების პროტოკოლი ეკნა შეხვედრებისა და ღონისძიებებისთვის დეპარტამენტებისთვისაც, რომელიც შედგება 10 ეტაპისგან და უზრუნველყოფს ღონისძიებების უსაფრთხო და მშვიდ გარემოში ჩატარებას. რედისონის სასტუმროების ჯგუფი ასევე აქტიურად თანამშრომლობს საერთაშორისო კომპანია SGS-თან, რომელიც წამყვანია ინსპექტირებისა და ტესტირების სფეროში. რედისონისა და SGS-ის ექსპერტების გუნდმა შექმნეს უსაფრთხოების სტანდარტი რედისონის სასტუმროებისთვის, შემუშავდა ორსაფეხურიანი პროტოკოლი, რომელიც მოიცავს სასტუმროების შემოწმებას და შესაბამისი საფეხურის სერტიფიკატის მინიჭებას, რასაც თბილისი რედისონი უახლოეს მომავალში ელოდება. რადგან აქტიური სეზონი მოსულია, საქმიანი ბიზნეს შეხვედრებისთვის სასტუმრო მუშაობს სპეციალურ მოქნილ პაკეტებზე და სხვადასხვა ორგანიზაცია სპეციალურ ტარიფებს სთავაზობს საკონფერენციო ოთახებზე და დამატებით ინდივიდუალურ კვებით სერვისებზე. იქნება ეს ყავის შესვენება, სადილი თუ ვახშამი. რედისონ თბილისის ძალიან გამოცდილი პროფესიონალი გუნდი თავისი Yes I Can ფილოსოფიით საუკეთესო მომსახურებას გვერდებათ. თქვენ მხოლოდ დაგეგმეთ, დანარჩენზე კი სასტუმროს გუნდი იზრუნებს. მნიშვნელოვანია ისიც, რომ რედისონის მენეჯმენტმა სასტუმროს თანამშრომლები მინიმალური დატვირთვით შეინარჩუნა, თუმცა სეზონის გააქტიურებასთან ერთად სტაფის დატვირთვაც გაიზრდება, რაც მათ შემოსავალზე დადებითად დაისახება. ახლა რედისონში სტუმრებს ორი რესტორანი და ივერია კაფე მასპინძლობს. აზიური რესტორანი უმამი და იტალიური ფილინი თვალის მომჭრელ ინტერიერთან ერთად ვიზიტორებს იაპონური, ტაილანდური, იტალიური და სხვა კულინარიული კულტურებით, როგორც ტრადიციულ, ასევე ინოვაციურ კერძებს სთავაზობს. მათ შორის არის ტაპას მენიუ ივერია ტერასაზე, სპეციალური რეცეპტით შექმნილი კერძები, რომელიც იდეალურია მეგობრებთან გასაზიარებლად კოქტეილებთან ერთად. უკმე დღეებში ივერია ტერასაზე ხშირად ჯაზ საღამოებიც იმართება. ჩვენ სტუმრებს ყველაზე ხშირად პასტა, პიცა და იტალიური ხორცი მოსწონთ. გამარჯობა, პიცა მაგარია. 20 სართული პრაქტიკულად რამდენიმე წამში ამოვიარეთ და ექსკლუზიურად BMG-სთვის გახდა შესაძლებელი რედისონის მე-20 სართულის სახურავიდან თბილისის არაჩვეულებრივი ხედით დამწყარიყავით. რედისონულ გამოცდილებას დაუვიწყარს მისი პაციენტრი ხდეს ღია და დახურულ საცურაო აუზებთან ერთად დამსვენებელს განტვირთვა მასაჟის საშუალებითაც შეუძლია. საინტერესოა ისიც, რომ აუზით ერთჯერადაც სარგებლობა შესაძლებელია იმ პირებისთვისაც, ვინც რედისონის სტუმარი არ არის. სასტუმრო რედისონს 249 ნომერი აქვს, რომელიც 11 წლის შემდეგ გარემონტდა და ახალი სტუმრების მოლოდინშია. სიახლის მიუხედავად რედისონის ნომრების დიზაინი უცვლელია, შეიცვალა ხის იატაკი, სავენტილაციო სისტემა სრულად რესტავრირდა ავეჯი, თეთრეული კი კვლავ ყოველდღიურად განახლებადია. თანამედროვე ნომრებში დამსვენებლებს აბაზანის განახლებული ინვენტარიც დახვდება. უსაფრთხოების პროტოკოლით ვიზიტორებისთვის ყველა საჭირო ნივთი გათვალისწინებულია: პირბადე სადეზინფექციო ხსნარი და ხელთათმანი. პროტოკოლის გათვალისწინებითვე სტუმრები საუზმეს მენიუდან უკვეთავენ.